ხეს არაერთხელ ვახსენეთ სიტყვა პასუხისმგებლობა და ბევრი ჩვენი ლიდერის გამოსვლაში ისმის ეს სიტყვა. დღეს პასუხისმგებლობამ შეკრება და დღეს კიდევ ერთხელ ხაზი გავუსვით იმას, რომ რესპუბლიკური პარტია ყოველთვის იყო და არის სიახლეების, ინიციატივების და პროგრესის პარტია. ჩვენ დღეს ვილაპარაკეთ სიახლეზე, რეფორმაზე, კოალიციის განახლებაზე, მის ევროპულობაზე და თქვით ასეთი რამ. ჩვენ მზად ვართ იმისთვის, რომ თანამშრომლობის პროცესში ჩვენს კოალიციურ პარტნიორებთან ერთად ორიენტირებული ვიყოთ იმაზე, რომ სამომავლოდ ჰქონდეს კოალიციური შეთანხმება. იქნება ეს შეთანხმება სამომავლო არჩევნების წინ თუ არჩევნების შემდეგ. ამის პრაქტიკა არსებობს. ჩვენ კიდევ უკვე დაგვირგვინდა გამოცდილებაც, დაგვირგვინდა გაკვეთილებიც და მზად ვართ იმისთვის, რომ ამ სიახლეს შევხვდეთ, მზად ვართ იმისთვის, რომ რესპუბლიკური პარტია კვლავ იყოს სიახლეების და რეფორმების ავანგარდში. დიდი მადლობა ყველას მონაწილეობისთვის. იმედი მაქვს, რომ თქვენთვისაც ესეთი საინტერესო იყო ეს შეხვედრა, პროდუქტიული იყო ეს შეხვედრა და დარწმუნებული ვარ კიდევ არაერთხელ სხვადასხვა თემებზე ისევ და ისევ სიახლეების და ინიციატივების ავანგარდში გავაგრძელებთ მუშაობას ერთად. დიდი მადლობა.